ეს ილუზიონისტი ნიკა ჩანჩალაშვილია, იგივე ნიკ მალფოი. საკმაოდ ამბიციური მაწვილი ჩანს. მე ვარ ნიკ მალფოი, ეს არის ჩემი ფსევდონიმი, ხოლო ნამდვილი სახელი და გვარი არის ნიკა ჩანჩალაშვილი. მალფოი რატომ აიზრდა? მალფოი, იმიტომ რომ მე-16 საუკუნეში იყო ეგეთი ჯადოქარი, როგორც მერლინი და მაგის გამო და ჯადოქარი ხა? არა, არა. მარტო ქარი ხა, რაბა? ფოკუსებით დავინტერესდი 10-11 წლის ასაკში, ხვეწავ რაღაც ნომრებს ვიგონებ, ვამატებ და მოკლედ ყველაფერს ვაკეთებ, რომ გავხდე მსოფლიოში აღიარებული. რაშიც დარწმუნებული ვარ, რომ ნიჭიერი მომეხმარება. ნიკა, მოგესალმებით. გამარჯობა. მე ვარ ნიკ მალფოი, ეს არის ფსევდონიმი. რეალური სახელი და გვარი არის ნიკა ჩანჩალაშვილი, უბრალოდ ხალხი ფსევდონიმით მომმართავს. რატო დიდი ხანი უყურებდი ჰარი პოტერს? არა, ჰარი პოტერიდან არა. ჰარი პოტერში უბრალოდ პლაგიატი იყო მალფოის. და ნამდვილ მალფოი ეს არის, ესე იგი ის პლაგიატი იყო, ეს ნამდვილი. აი ყოფილა. მე ვასრულებ ფოკუსებს მენტალიზმის სტილში. გადათარგმნე. მენტალიზმი არის ექსტრასენსორული შესაძლებლობების ჩვენების ხელოვნება, მაგრამ ექსტრასენსული? დიახ, ექსტრასენსორული. აა, სენსორული და ექსტრასენსორული? დიახ. აა, დაგაბნიეთ თუ არა? და ცოტათი დავიბნე. ესე იგი, არავით არის თვალსმაქსობა, მხოლოდ და მხოლოდ ნიკ მალფოის ხელის სისწრაფე და მეტი არაფერი. ხელის სისწრაფე არა. გონების ხო ნახავთ, ნუ დიახ, დავიწყოთ? დაიწყე. ეხლა უნდა ნახოთ საოცრებები. რაღაცა ჯერ ამბიცი შე? მეც. ანუ თქვენგან დამჭირდება ზუსტი და კონკრეტული პასუხები. აი, აქ ფურცელზე რა წერია, იცით? მიპასუხეთ. არა. გამოიჩანეთ, საღო. ოჩა. გამოიჩანეთ. ალბათ ყველანი ხვდებით, რომ ხუმრობა ვერ გაჭრის. ი პირველმა არ გაჭრა, დავაი. არ გაჭრა და ეხლა უნდა ცოტა დავასერიოზო. თუ შეიძლება დაფიქრდით ნებისმიერ ცნობილ ადამიანზე, რომელსაც ყველანი ვიცნობთ. დაფიქრდით და დაასახელეთ მომახლა. აჰა, სოფო, გვერდზე. სოფონიშარაძე. ისევ გამოიცანით თქვენ, სწორედ ასეთი იყო სოფონიშარაძე ბავშვობაში. მაგრამ ყველაზე საინტერესო ის არის, რომ როგორ გეთქვათ ბარაკ ობამა მაგისტვისაც ძათვით. არ ვიცნობ მე. ცოტა არ გავოცდი ჯერჯერობით. აბა გავაგზავნე. გადავდეთ ხუმრობას მაშინ, არი მოქმედა და გადავალ უკვე ნომერზე. მერი. ესე იგი, ამ ნომრის შესასრულებლად დამჭირდება ყველაზე მაგარი წამყვანების დახმარება, ვანო და თიკა თუ შეიძლება. მოდით. ხოიცი თქვენზე ხდება ხოლმე უმეტესად. მოკლედ აგიხსნით წესებს. ვანო, დაგაყენებთ სიტყვაზე აი აქ. ხოლმე დახუჭავთ, მე თქვენ შეგეხებით, უნდა დაიმახსოვროთ. არა. ეგ არ არის გაცხადება. დაიმახსოვრეთ შეხებას, ანუ სად შეგეხეთ და როდესაც კითხავთ, უბრალოდ უნდა მიპასუხოთ სად იგზენით შეხება. მარტო შემეხოთ. აჰა. სანიკო, მე შეიძლება ინერვიულობდი. არაფერი სანერვიულო გამიჭირდა. არის ინერვიულო. ესე იგი, ფიკა, შეიძლება თქვენ აი აქ დადეკით და პირდაპირ ბატონ გეგას. აა, ბატონ გეგას უყურე. მოდი მე თან რო წარმოვიგინე, შეიძლება ვითომ ფეგურს თამაშობ და პენლებს უყამენ. არა, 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 არა. ენალი არ იქნება. ჩამოგვიდი ჩემსკენ. კი. თვალები დახუჭე. დახუჭე და აკვირდი შეხებას. თვალები დახუჭე. აჰა. დახუჭე, დახუჭე. არავით არ თვალთმაქცობა. გაახლე თვალები. კარგი. იგზენი თუ არა სადმე შეხება? საბედნიეროდ კი ვიგზენი. ეხლა მარჯვენა ხელის მაჩვენებელი თითით აჩვენე მაყურებელ სად იგზენი შეხება. სად იგზენი? ეგ მე ვიგზე. აი ეს ბიჭი კარგად იტყუება, ან ვანოყო საცენი. არა, არა, იტყუება. იტყუება. გამიჯერე. კიდე რაღაცებს მაიმუნობ შე. კიდე? კი ბატონო, რაღაცას ვწდი. ერთ წამთ ბარაკ ობამას ავიღებ ერთ წამს. და ისე კაცო ნატო შეგპირდნენ, მოიცადე თუ მახარია. შეამოწმევანო? შეეხევანო? გავ გავაფრიალო. გააფრიალო. კარგი, ფურცელი. ეხლა ხელები შეამოწმე, ესე დააკეთე. არანაირი მაგნიტები, არაფერი მაგდაგვარი. ესე რა მგონი?
არა დიახ თქვენ შეგვიძლია დაიკავოთ თქვენი ადგილები აბა დაიფიქროთ არა დაგელათ არაკები გადიგარეთ სინდისო კაცი ვიყო მე თუ რამეს ვიტყვებოდი და ეს ალბათ იტყვება მაგისტრის გამორული აბა ნახვამდის გავაჩილოთ კარგი ბიჭი ხარ დაგვა 20 და მე მგონია რომ იმსახურებ შემდეგ ტურში გადასვლას შემიძლია დაოთ გაქვთ ნიჭი და მართლა ველოდები მართლა გაოცებას მეორე ტურში. სამი კიდე. დიდი მადლობა. აბა კარგად. კარგად. პირდებით რომ მეორე ტურში ძალიან სერიოზულ რაღაცას შემოგთავაზეთ. მადლობა. ხასიხარულისგან აიწია და გაფრინდი. თან ხარი დაგეხმარება. აქეთ, აქეთ გამოფული. ნიკამ ჟიური თავის ნიჭიერებაში დაარწმუნა და სამი კი მიიღო. რას გეხებოდა ერთი მითხარი? სა, რა, მე კი არა, შე რატო გეხებოდა, კაცო? და შე რატო გნობი მე რომ ეხებოდა?